ხრიანი დაბრუნდა კვლავ პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით თემით პრეზიდენტისა და მთავრობის ურთიერთობა და უშიშროების საბჭოს ფუნქციები. იულიანი ხაინდრავა წარმოადგენს დღეს უშიშროების საბჭოს პოზიციას. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოდი დღევანდელი შეხვედრით დავიწყოთ ჩვენი საუბარი. რატომ გახდა ამ თეზისების გამოქვეყნება ახლა ამ ეტაპზე საჭირო და განმარტებების გაკეთება პრეზიდენტის მხრიდან? საქმე ისე არის, რომ ჯერ კიდევ შაშან სექტემბერში პარლამენტში ინიცირებული იყო კანონი ეროვნული უშიშროების საბჭოს შესახებ ორგანულ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. მას შემდეგ ბევრმა დრომ გაიარა და ეს კვლავ, ასე ვთქვათ, გამოკიდულ მდგომარეობაშია. პირველი მოსმენით არის მიღებული, მაგრამ შემდეგ საქმე, ასე ვთქვათ, არ წასულა. მაგრამ დგას ბუნებრივია დღის წესრიგში ამ კანონის მიღების საკითხი და პრეზიდენტმა ჩათვალა დროულად გამოსვლა და საზოგადოებისთვის გაცნობა თავისი ხედვა იმის თაობაზე, თუ როგორ უნდა იფუნქციონიროს ეროვნული უშიშროების საბჭომ ახალი კონსტიტუციური მოდელის პირობებში. იყო თუ არა ეს, ასე ვთქვათ, ეს მონახაზი გაკეთებული იმისთვის, რომ ეს არის პრეზიდენტის ფუნქციები, ხაზგასმა ამის და ამას არ შეეხოთ? გულისხმობდა თუ არა ეს ყველაფერი ამასაც? მე ვფიქრობ, ამისი საჭიროება მაინდამაინც არ ყოფილა, იმიტომ აი არსებობს საქართველოს კონსტიტუცია, რომლით ხელმძღვანელობს პრეზიდენტი და იოტისოდენად არ გადის, ასე ვთქვათ, კონსტიტუციური ჩარჩოების მიღმა და ბუნებრივია ის ხელმძღვანელობს ასევე საქართველოს კონსტიტუციის სულისკვეთებით და იმ ნორმებით და სულისკვეთებით, რომელიც დაკავშირებულია ეროვნული უშიშროების საბჭოს საქმიანობასთან და მისი დღევანდელი გამოსვლის ინიციატივის ხედვის მთავარი არსი მდგომარეობს იმაში, რომ აი ამ ბაზაზე, ამ ორგანოს, ასე ვთქვათ, საფუძველზე შეიქმნას უმთავრესი, უმნიშვნელოვანესი, უმაღლესი პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღების, მიღებამდე მათი შემუშავების, გააზრების, აპრობირების, ასე ვთქვათ, მოედანი. მაგრამ აი სულ ცოტა ხნის წინ, მოდი მთავრობის პოზიციაზეც ვისაუბროთ, სულ ცოტა ხნის წინ ითქვა მთავრობის მხრიდან, თადუმაძის მხრიდან ასეთი რამ, რომ მთავარსარდლის წოდება არის სიმბოლური ხასიათის, მან მონარქთან გააკეთა, ვთქვათ, შედარება, იქ გერმანიის მაგალითი მოიყვანა, ისრაელის მაგალითი და ეს ფრაზა იხმარა სიმბოლური ხასიათის. აი აქ წერია, რომ თქვა, საომარი მდგომარეობის დროს პრეზიდენტი გამოსცემს კანონის ძალის მქონე დეკრეტებს. ანუ ფაქტობრივად აი ამ განსაკუთრებულ ვითარებაში, არა ჩვეულებრივ ვითარებაში, მაგრამ განსაკუთრებულ ვითარებაში პრეზიდენტის ფუნქციაც განსაკუთრებული ხდება. ფაქტობრივად მის მიერ გამოცემული დეკრეტი კანონის ძალას იძენს და მოქმედებს მთელი აი ამ საომარი პერიოდის განმავლობაში. თქვენი აზრით, ასეთ ვითარებაში საუბარი იმაზე, რომ ეს არის სიმბოლური ფუნქცია, ნუ აბარო შეიძლება? რით არის განპირობებული თქვენი აზრით თავრობის ასეთი პოზიცია? ფაქტია, რომ ეს შეფასება გაკეთდა სიმბოლური ხასიათის, ხო? დღეს ეს გაკეთდა შეფასება სულ ცოტა ხანში, მას შემდეგ რაც გიორგი მარგველაშვილმა კიდევ ერთხელ მოხაზა თავისი ფუნქციები და მთელ საზოგადოებას უთხრა, რომ მე ვარ მთავარსარდალი. მაგრამ თავრობა ცოტა სხვანაირად უყურებს. ნახეთ, რა თქვა პრეზიდენტმა. პრეზიდენტმა თქვა, მე ვარ პრეზიდენტი, მე ვარ მთავარსარდალი, მე მაკისერია ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციები, მაგალითად ომისა და ზავის საკითხები, მაგალითად სამხედრო ძალის, ქართული სამხედრო ძალის გამოყენება ქვეყნის ფარგლებს გარეთ, უცხო ქვეყნის სამხედრო ძალების შემოსვლა საქართველოს ტერიტორიაზე, საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება და სხვა და სხვა. მაგრამ პრეზიდენტი ამბობს, მე არ მინდა ამ გადაწყვეტილებების ერთპიროვნულად მიღება, მე მაქვს ორგანო, რომელსაც ჰქვია ეროვნული უშიშროების საბჭო და მოდით შევქნათ მოედანი, სადაც შეიკრიბება ყველა ის ადამიანი, ასე ვთქვათ, რომელსაც უშუალოდ ეხება გადაწყვეტილებების მიღება ეროვნული უსაფრთხოების და უშიშროების საკითხებზე, რომელიც ფლობს სათანადო ინფორმაციას, და აი აქ კოლექტიურად ვიფიქროთ, ვიმსჯელოთ, შევაჯეროთ ჩვენი პოზიციები და აქ მომზადდეს ის გადაწყვეტილება, რომელიც ქვეყნისთვის საკითხია. ბატონო ილიანი, აი ბევრი საკითხი, რომელსაც პრეზიდენტის უფლების შეზღუდვას
უწოდებენ ხოლმე, აი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჯერ რასაც ხედავ, მთავრობა ამბობს, რომ ეს არის უბრალოდ კონსტიტუციასთან შესაბამისობაში მოყვანა, ან არის ტექნიკური საკითხი. თქვენ უყურებთ, როგორც უშრობის საბჭოს მდივნის მოადგილე ამ საკითხს, როგორც ტექნიკურს, ხოლო თუ უყურებთ როგორც პოლიტიკურს? გააჩნია რა სახეს მიიღებს, ასე ვთქვათ, ყოველივე ეს, იმიტომ რომ ჯერჯერობით მაგალითად პრეზიდენტს არ აქვს საკანონმდებლო ინიციატივის უფლება დღეს მოქმედი კონსტიტუციის მიხედვით. ამდენად მისი ხედვა უნდა გაითვალისწინონ შეძლების და გვარად გაიზიარონ, ვთქვათ, პარლამენტის წევრებმა, ვთქვათ, იმ ადამიანებმა, რომლებიც კონკრეტულად ახლა მუშაობენ კანონპროექტზე, და ამის, აი ამ ხედვის პრეზენტაციის მეშვეობით პრეზიდენტმა გააცნო თავისი პოზიცია ფართო საზოგადოებას და იმედოვნებს და დარწმუნებულიც არის, რომ ეს იქნება გაზიარებული, იმიტომ რომ ეს ქვეყნისთვის სასარგებლო არის. ეს არის ისეთ სისტემაზე გადასვლა, რომელიც გამოიცხავს, ვთქვათ, ვოლუნტარიზმს გადაწყვეტილების მიღების დროს, ისი მოწმენით ჩვენ ყოფილვართ, რაც ამცირებს რისკებს მცდარი გადაწყვეტილების მიღებისა, იმიტომ რომ კოლეგიურად ყველაზე კომპეტენტური სახელმწიფო მოღვაწეების მიერ ნამსჯელი, ასე ვთქვათ, და შეჯერებული პოზიცია მაღალი ალბათობით არის ოპტიმალური. პრეზიდენტის იმ ხედვის გამოქვეყნება, რომელიც დღეს ჩვენ ნახეთ, მოვისმენთ და წავიკითხეთ, დააჩქარა თუ არა გავრცელებულმა ინფორმაციამ, რომ გენერალური შტაბი, გენშტაბის უფროსი არ იქნება მის დაქვემდებარებაში? არა, ეს ხედვა მზადდებოდა და გამოქვეყნდა მაშინ, როდესაც ის იყო მომზადებული იმისთვის, რომ დღეს გაევლო გარკვეული ექსპერტიზა, იმიტომ რომ წარმომადგენლობითი შეხვედრა იყო დღეს. რაც შეიძლება იყოს, რომ მაინც და მაინც დღეს უნდა მომხდარიყო ეს წინასწარ დაგეგმილი, რომ ამემ დააჩქარა. მე ვერ გეტყვით, რომ ვთქვათ, 1 ივლისამდე როდის იგეგმებოდა, იმიტომ მე 1 ივლისიდან დაიწყე მუშაობა ეროვნული უშიშროების საბჭოში, მაგრამ ვიმეორებ, ეს იდგა დღის წესრიგში და ის ვერ დააჩქარებდა ამას, იმიტომ რომ ისევ და ისევ ვიღაცის ნებასურვილით არ წყდება ეს საკითხი. ისევ და ისევ კონსტიტუციაში წერია, რომ მთავრობასთან შეთანხმებით გენერალური შტაბის უფროს ნიშნავს ეს ასე დარჩება თქვენი აზრით? ეს საკითხი დახურულია დღეს, ანუ სამთავრობო სახელისუფლებო წრეებში თუ მიდის განხილვა, რომ ამ შეიძლება იყოს? დახურული არის დამოუკიდებლად ვინმეს ნებისგან, მანამდე ვიდრე მუშაობს აი ეს კონსტიტუცია. ანუ არის თუ არა რაიმე მსჯელობა იმაზე, ან ვარაუდი, რომ შეიძლება გადაიხედოს ეს ნორმა? საერთოდ მუშაობს საკონსტიტუციო კომისია, თუმცა მე მგონი ახლა მის საქმიანობა შეჩერებულია, მაგრამ ის განაახლებს. ვნახოთ, ასე ვთქვათ, როგორ წარიმართება პროცესი, მაგრამ მე არ მგონია, რომ ამ ნორმას დაემუქროს სწორედ რამე, გამომდინარე იმიდან, რაც მე მოგახსენებთ, რომ ქვეყნის პრეზიდენტი სულაც არ გახლავთ სიმბოლური მთავარსარდალი. ის მთავარსარდალია სწორედ ომიანობის პირობებში და ბუნებრივი, ასე ვთქვათ, გენერალური შტაბის უფროს უშუალოდ პრეზიდენტთან კონტაქტი, ურთიერთობა აუცილებელი არის. აი ეს მუდმივ მოქმედის ის პირები, რომელთა შეყვანას ითხოს პრეზიდენტი მუდმივ მოქმედ წევრებად, აი ეს ჩამონათვალი კონკრეტულად რით არის განპირობებული, მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარე, კონკრეტული კომიტეტების ხელმძღვანელები, გენერალური შტაბის უფროსი? ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შეეხეთ, იმიტომ რომ პირველად საქართველოში ეროვნული უშიშროების საბჭოს არსებობის ისტორიაში და ის არსებობს იმ თავითვე, ანუ 95 წელს მიიღეთ კონსტიტუცია და 96 წელს ამოქმედდა საბჭო, პრეზიდენტი გამოდის ინიციატივითო, საპარლამენტო შტო ხელისუფლებისა წარმოდგენილი იყოს, არა ისე როგორც ეს იყო აქამდე, რომ პარლამენტის თავმჯდომარე ეს წერდა ხოლმე ეროვნული უშიშროების საბჭოს ხდომებს, არამედ ის არის წევრი და პრეზიდენტის წინადადებაა, რომ ასევე იყოს თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე და საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე წევრი. მე მგონი, ეს ლოგიკური პროცესი არის და უფრო მეტ დამაჯერებლობას შეძენს ეროვნული უშიშროების საბჭოს საქმიანობას, თუ იქნება წარმოდგენილი ისეთი მნიშვნელოვანი შტო, როგორიც არის საკანონმდებლო ხელისუფლება. ბატონო ემლიანი, აი გარდა ამისა, ხომ არ არის კიდევ სხვა მიზეზი? თავისთავად ის, რომ უშიშროების საბჭო იყოს ძლიერი სერიოზული სათათბირო ორგანო პრეზიდენტისთვის, ეს მოტივაცია ერთი გასაგებია, მაგრამ არის მეორე საკითხი. თქვენ თქვით, რომ
პრეზიდენტმა მოხაზა მოედანი და ყველას უთხრა რომ მოდით აი აქ მივიღოთ გადაწყვეტილებები, მაგრამ ამ ვითათ ვიდოთ, აქ ვიმსჯელოთ, აქ შევაჯელოთ პოზიციები, მაგრამ პრემიერი იქ არ მიდის, პრემიერი იქ არ მიდის. ხომ არ არის ასე ვთქვათ უშრობის საბჭოს შემადგენლობის ხრივ გაძლიერება განპირობებული იმით, რომ გარკვეული კონკურენცია არის უსაფრთხოების საბჭოსა და უშიშროების საბჭოს შორის. ესეც ხომ არის? სულიად გულწრფელად შემიძლია გითხრათ, რომ პრეზიდენტის ინიციატივაში ასეთი ინტრიგები ჩადებული არის და პარალელურად თქვას პარლამენტიდან სამი წევრის შემოყვანისა, პარლამენტის თავმჯდომარე და ორი კომიტეტის თავმჯდომარე წინადადება არის პრეზიდენტის, რომ გაიზარდოს მინისტრების წარმომადგენლობაც უშიშროების საბჭოში, ანუ საუბარი არის ფინანსთა მინისტრზე, საუბარი არის ევროინტეგრაციის, ევროატლანტიკურ საკითხებში სახელმწიფო მინისტრის შემოყვანაზე და საუბარი არის შერიგებისა და თანასწორობის მინისტრის შეყვანისა. ამიტომ ეს ნამდვილად ვერ განიხილება ასეთ მთავრობის საწინააღმდეგო, სადაც პრემიერ-მინისტრი არ მივიდა, მან სულ რამდენიმე სართულით არ ჩამოინაცვლა ქვემოთ და ამ შეხვედრას არ შეუერთდა. რითი ხსნით ამ ყველაფერს? ამას ხომ საზოგადოება ხედავს, ფაქტია, გრძნობს, რომ ხედავს საზოგადოება, რომ გარკვეული დაძაბულობა არის, ხედავთ პოლემიკას ტელეეთერის მეშვეობით. რა დასკვნის გამოტანის საშუალებას აძლევს თქვენი აზრით ეს საზოგადოებას? იმისა ხომ არა, რომ პრეზიდენტსა და პრემიერ შორის ძალიან სერიოზულ დაპირისპირებას აქვს? მე გამიჭირდება ახლა პრემიერის ლოგიკაზე ვთქვათ საუბარი. მე შემიძლია, რომ პრეზიდენტის წინადადება უაღრესად კონსტრუქციული არის, ეს არის ასე ვთქვათ კეთილი ნაბიჯი და ის ამბობს, რომ იმ საკითხებზე, რომელიც ჩემი მისაღები არის, კონსტიტუციით ჩემი მისაღებია, ჩემი დისკრეცია, მე მინდა მოვისმინო თქვენი აზრი, მე მინდა ვითათვიო, მინდა მივახციო კონსენსუს და ასე მივიღო გადაწყვეტილება. ამიტომ ვიმეორებ, ეს ნამდვილად ასე ვთქვათ კეთილი ნების ნაბიჯი არის, ეს არის იმ სულისკვეთების რეალიზაციის მცდელობა, რომელიც ჩადებული არის კონსტიტუციაში და დაწუნებული ვარ, რომ თუ ამ გზით ვივლით ჩვენ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაც ასე ვთქვათ და თავდაცვის უნარიანობაც გაძლიერება და გაძლიერება პოლიტიკური კულტურა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. კოლეგიური გადაწყვეტილებები უნდა ვისწავლოთ. პრემიერის მიუსვლელობას იმ ცნობილ შეხვედრაზე უშრობის საბჭოს ხდომაზე რით ახსნით? დაინახეთ თუ არა ამაში უგულვებელყოფის ნიშნები უშრობის საბჭოს გარკვეულ წილად მაინც? მე არ მინდა, რომ ეს დავინახო და რაც მთავარია, მე არ მინდა დავინახო პრემიერის არ გამოცხადებაში უშრობის საბჭოს ხდომაზე არასათანადო ინტერესი ისეთი მნიშვნელოვანი თემის მიმართ, როგორიც არის ნატოს სამიტი, იმიტომ ეს საკითხი იხილებოდა იქ. უნდა ვივარაუდოთ, რომ პრემიერს ჰქონდა რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მიზეზი, რათა ასეთი მნიშვნელობის სხდომაზე არ გამოცხადა. ბატონო, ბოლო შეკითხვას დაგისვამ, ძალიან სერიოზული საკითხებია ის, რასაც ჩვენ შევეხეთ, ის, რასაც პრეზიდენტი შეეხო. ფიქრობთ თუ არა, რომ შეიძლება ეს ყველაფერი, ან ხედავთ თუ არა, მე ვარაუდს ხომ არ გამოთქვამთ, რომ ეს ყველაფერი შეიძლება, ეს ძალიან სერიოზული პროცესი დასრულდეს პრეზიდენტის უფლებების კიდევ უფრო შეზღუდვით, ამჯერად როგორც მთავარ სარდლის? ვიმეორებ ერთმნიშვნელოვნად, მანამდე ვიდრე მუშაობს. აი ეს კონსტიტუცია, ეს შეუძლებელია, იმიტომ კონსტიტუცია ამას არ უშვებს. როგორ განვითარდება კონსტიტუციური პროცესი ქვეყანაში, მე ზუსტად ასე ვთქვათ, ახლა პროგნოზს ვერ გავაკეთებ. კონსტიტუციაში მოხდა ცვლილება, ჩვენ ასე ვთქვათ სუპერ საპრეზიდენტო რესპუბლიკიდან გადავდგით ნაბიჯების საპარლამენტო რესპუბლიკის მიმართულებით, მაგრამ ჯერ არ მივედით ამ საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელამდე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმ ეტაპზე, რომელზედაც ჩვენ ვართ, კონსტიტუციური ინსტიტუტები მუშაობდეს გამართულად და კოორდინირებულად. ეს არის პრეზიდენტის ხედვის და მისი ინიციატივის მთავარი სულისკვეთება. დიდი მადლობა ჩვენ უშრობის საბჭოს დივნის მოადგილეს ივლიანე ხაინდრავას ვუსმენდით. განვაგრძელებთ.